davat valeri da gaveți ani ștabis mușaubas ștuli ძალიან წარმატებით მიმდინარეობს მოსავლის აღება და ზოგადად ორდენის შაბარის პროცესი ძალიან კარგად არის ორგანიზებული ștabi ძალიან ეფექტურად მუშაობს დღეის მდგომარეობით უკვე ჩაბარებული არის გადამუშავებული 150000 ტონა ურძენი და დაახლოებით 200 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღეს კახელმა მევენახებმა უკვე დღეის მდგომარეობით ასევე მინდა გითხრათ რომ 300-მდე კომპანია არის ჩართული აი ამ პროცესში ჯამში 450 კომპანია ქვეყანაში მაგრამ აქედან 300 კომპანია არის ჩართული და მინდა გითხრათ რომ მე ძალიან მოყოფილი ვარ ამ ჩვენი შტაბის მუშაობით ისინი ლაივ რეჟიმში აკონტროლებენ ყველა ქარხნის მუშაობას მიღების პროცესი დაწყებულია მიღებიდან ჩაბარების ყველა თელ პროცესს აგვირდებიან და აკონტროლებენ ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ბატონო ტარშამოგიას მის გუნდს შტაბს თვითონ ყველას ვინც ამ პროცესში არის ჩართული ბოლო წლებში ვიცით რომ ჩვენი ხელისუფლება მაქსიმუმად დაეხმარა და ეხმარება მევენახეებს მევენახეობა არის სტრატეგიული დარგი ჩვენთვის ჩვენი ქვეყნისთვის ეკონომიკისთვის ჩვენ მეღვინეობის ვინის ქვეყანა ვართ ვინის სამშობლოა ასე რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება სწორედ ამიტომაც გვაქვს ჩვენ ამ დარგის მიმართ შედარებისთვის მინდა შეგახსენოთ ყველას რომ 2012 წელს 25000 ჰექტარი იყო ქვეყანაში დღეს არის 50000 ჰექტარი უკვე რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი პროგრესია ბოლო 10 წელი და ეს არის ჩვენი პროგრამების დახმარების შედეგი ასევე გეტყვით რომ თუ მაგალითისთვის 2012 წელს 20 მილიონი ლიტრი ღვინო იყო ასე ვთქვათ ექსპორტზე გატანილი შარშან რეკორდული 100 მილიონზე მეტი ლიტრი ღვინო გაიყიდა ეს არის ჯამურად შარშან 400 მილიონ დოლარის ექსპორტით მიღებული შემოსავალი მიიღო ქვეყანა და ეს რა თქმა უნდა გადანაწილდა ამ ოჯახებში და ამ რეგიონში და არა მხოლოდ ამ რეგიონში არამედ სხვა რეგიონებში სადაც არის მეღვინეობა განვითარებული 450 კომპანია ადრე იყო რამდენიმე ათეული კომპანია როგორც მოგახსენეთ და საერთოდ არავითარი დახმარება არ ეძლეოდა მევენახეებს და მეღვინეობას ზოგადად ამ დარგს ასე რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავაგრძელებთ ამ დახმარებებს იქნება სუბსიდირების სახით თუ სხვა პროგრამების სახით როგორიც არის უამრავი პროგრამა ასეთი და ვფიქრობ რომ ჩვენი მოსახლეობა მოყოლილი იქნება ზესაც